ხშირად მავნე ჩვევები, როგორიც არის არასწორი კვება, ფიზიკური უმოქმედობა, თამბაქოსა და ალკოჰოლის მოხმარება იწვევს პროქტოლოგიურ პრობლემებს და აისახება ჩვენს ჯანმრთელობაზე. ჰოსპიტალსის რუბრიკაში დღეს ვისაუბრებთ მავნე ჩვევების შესახებ, რომელსაც დიდი გავლენა აქვს პროქტოლოგიური დაავადებების განვითარებაში. როგორ დავიცვათ თავი მავნე ჩვევებისაგან და როგორ გავუმკლავდეთ უკვე წარმოქმნილ პრობლემებს ინოვაციური და ეფექტური მეთოდებით. თემაზე სასაუბროდ გვეწვია ლევან გულუა, ჰოსპიტალსის პროქტოლოგი. მოგესალმებით ბატონო ლევან, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ერთია ჩვენ კონკრეტულ პრობლემებზე ვისაუბრებთ, მაგრამ ეს მავნე ჩვევები პრინციპში მთელს ჩვენს ორგანიზმზე და ჩვენს ჯანმრთელობაზე ავლენს არიან უარყოფით გავლენებს. რა არის ეს, რას გამოუყოფთით, რომელია ეს მავნე ჩვევები, რომლებიც პროქტოლოგიური დაავადებების გამოწვევის ძირითად ფაქტორს წარმოადგენს? მოგესალმებით. პირველ რიგში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ძალიან ბევრი არის ფაქტორი, განმაპირობებელი ფაქტორია ალკოჰოლი, სიგარეტი. ასევე ძალიან რთულია თანამედროვე ცხოვრების წესისთან შეფარდებით, სტრესთან გამკლავება, კვების მოწესრიგება აუცილებელი. სწრაფი კვება, არაჯანსაღი საკვები ასე შემდეგ, რომელიც წყობს შემდგომ უკვე ყაბზობების და შეკრულებების განვითარებას, რაც ზრდის პროქტოლოგიურ დაავადებების რისკს. არა მარტო პროქტოლოგიურ, ზოგადად გასტროენტეროლოგიურ პრობლემებს, რომლებიც თავის მხრივ მერე საბოლოო ჯამში იწვევს კომპლექსურ პრობლემებს. ეს რთულია, ლავირება მოახდინა თანამედროვე ცხოვრებაში. იყოს ასეთ დროს რეკომენდაცია, იმიტომ რომ ეს გარეთ კვება, სწრაფად კვება, მეტნაკლებად ჩვენი ცხოვრების წესიდან გამომდინარე გვიწევს. მესმის რომ ალკოჰოლზე და თქვა თამბაქოზე უარ სიტყვი, მაგრამ არის რაღაც მომენტები, რაც რის რასთან შეხებაც ყოველდღიურობიდან გამომდინარე გაქვს. ასეთ დროს რა შეიძლება იყოს რეკომენდაცია? ზომიერება, თქვა თუ რა. სამწუხაროდ რაც არ უნდა იყოს მართალი ბრძანდებით გვიწევს და საკმაოდ ხშირად გვიწევს ეგეთი რაღაცები, თუნდაც ექიმებთანაც არის ფაქტორი, რომ ზოგჯერ აი დროის არქონის განმავლობაში გვიწევს არაჯანსაღი საკვების მიღება და სწრაფი კვება. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ შევამციროთ აი არაჯანსაღი კვება, ეს ფასტ ფუდი, რასაც გვია, გაზიანი სასმელები, ალკოჰოლი, რა თქმა უნდა თამბაქოს, მაგრამ სტრესთან გამომდინარე ზოგს არ შეუძლია თამბაქოს მოხმარების შემცირება. და მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ აი ზღვარზე ვიაროთ, ბალანსირებულად იყოს ეს ყველაფერი ხა. ზოგჯერ შეიძლება ბურგერიც მიიღო, მაგრამ ის ბურგერს რომ მივიღებთ იმ დღეს, არ უნდა ვეცადოთ, რომ სხვა რაღაცებიც მივაყოლოთ რა. უნდა ვეცადოთ სითხეები მივიღოთ დიდი რაოდენობით, ბოსტნეული ხორცის პროდუქტები, რომლებიც იწვევს მერე დავაბალანსოთ ეს ყველაფერი რა. და ალბათ ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია იქნება პრობლემის წარმოქმნის შემთხვევაში მალევე მივიდეთ სპეციალისტს. სანამ ამაზე ვისაუბრებთ, მანამდე მოდით შევეხოთ რა პრობლემები არსებობს თქვენი სფეროდან და დღევანდელ პერიოდში ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რომლები არის ის წამყვანი პრობლემები, რაც დიდ ნაწილს აწვდის. პირველ რიგში მედიცინაში არსებობს ეგეთი ფაქტორი, რომ ზოგადად ნებისმიერი დაავადების, ჩამოყალიბებული დაავადების მკურნალობა უფრო რთული მომენტია, ვიდრე მისი პრევენცია, ასე ვთქვათ რა. საწყის ეტაპზე, რა თქმა უნდა, უბრალოდ უფრო მარტივია. ქართული საკვებიდან და ცხოვრების სტილიდან, როგორც აღნიშნეთ, და ესე ფასტ ფუდების მოხმარებიდან ძალიან ხშირია და ალბათ ყოველ მეხუთე ადამიანს თითქმის შეიძლება უფრო მაღალი სტატისტიკით, საქართველოში ცოტა გვიჭი სტატისტიკასთან დაკავშირებით არსებობს პრობლემა ჰემოროიდული დაავადების. პირველი სტადია, მეორე სტადია არ თუ ხშირად მოგმართავენ პაციენტები, რომლებსაც უკვე ძალიან ღრმად წასული პრობლემა აქვს, ჰემოროიდულ დაავადებასთან ერთად არის ანალური ნაპრალები, ყაბზობები, შეკრულებები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სტატისტიკურად პირველ ადგილზე არის რა. შემდგომ უკვე მოდის სწორნაწლავის ფისტულები და მწვავე ჩირქოვანი პროცესები, პარაფროქტიტები და ასე შემდეგ. ბევრს საუბრობთ ამაზე, მაგრამ ზოგჯერ შეიძლება უფრო კონკრეტულ მაგალითებს უფრო მეტი ახმა გქონდეს და გააზრება, ხო, მოსახლეობის მხრიდან, აი თქვა პრობლემა, რომელიც კონკრეტულმა რაღაც მავნე ჩვევამ გამოიწვია. თუ შეიძლება ასეთი კავშირების და თქვენი სფეროდან ალბათ შესაძლებელია, რომ ესეთი მაგალითები გვითხრათ, რა არის შედეგად შეიძლება გაჩნდეს. მაგალითად ესე ვთქვათ, ყველაზე გავრცელებული პრობლემა მაინც ალბათ ჰემოროიდული დაავადება და ანალური ნაპრალი არის ჩვენს პროფესიაში კონკრეტულად. რაც შეეხება ამ ორ დაავადებასთან დაკავშირებულ პრობლემებს, აი ძალიან არის გაახალგაზრდავებული ეს დაავადებები, ადრე თუ იყო სტატისტიკურად იყო 25 წელს ზემოთ და 40 წლის ზემოთ ითვლებოდა, რომ ყველაზე ხშირად ვითარდებოდა ჰემოროიდული პრობლემები და ნაპრალები, ეხლა არის უკვე 14-16 წლის ბავშვებსაც აქვთ ანალური ნაპრალი. კი, მაგრამ ამ პერიოდში ბავშვები იწყებენ უკვე რაღაც სხვანაირ ცხოვრების სტილში რომ შედიან, თუნდაც სახლიდან გარეთ გადიან,
ფასტფუდების კვებას, არაჯანსაღი საკვების მიღებას, არასწორი ცხოვრების რიტმს და აქედან გამომდინარე ემართება შეკრულებები და ყაბზობები. როდესაც უკვე ყაბზობების ფონზე ნაპარალელი არის ელემენტარული მექანიკური ტრავმა სწორი ნაწლავის. შეკრულების ფონზე იწყება შემდგომ ეს პრობლემები და უკვე 14-16 წლის ასაკში განვითარებული ნაპრალები, სადღაც 20-22 წლის ასაკში უკვე იგივე მექანიზმით განვითარებულ ჰემოროიდულ პრობლემებს იწვევს და სისხლდენებს, ქავლს და ასე შემდეგ. რა არის ის პირველი ნიშნები, რაც არის საყურადღებო? მით უმეტეს ამ ასაკში შეიძლება არ იყოს მშობელი ამის მიმართ განსაკუთრებით ყურადღებით, ანუ რა ვურჩიოთ, რა არის ის საყურადღებო ნიშნები, რაც არ უნდა გამოგვიჩნდეს? აუცილებლად როგორც უკვე აღვნიშნეთ, რომ ხშირად ჩვენთან პაციენტები მოგმართავენ, რაღაცნაირად პროქტოლოგთან მიმართა ცოტა სენსიტიური თემა მოსახლეობისთვის, ამიტომ მოდიან უკვე ისეთ მდგომარეობაში, როდესაც სხვა გზა არ აქვს გამოგვალ სიტუაციაში არიან, ასე ვთქვათ რა და მშობლებმა რასაც ყურადღება უნდა მიაქციან, ეს არის რომ პირველ რიგში კვება. მერე არის კიდე ესეთი რაღაცა მიდგომასავით, რომ ძალიან დიდი ხანი არიან ბავშვები საპირფარეში, თუნდაც ტელეფონზე დამოკიდებულებით ან რაღაც მაგ პირობებით და უნდა მიაქციან, რომ ქავილს დისკომფორტს უკანა ტანის არეში, ელემენტარული წვის შეგრძნებას, მცირე რაოდენობით, მაგრამ შეიძლება სისხლიანი გამონადენიც როცა იყოს, მასეთ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს. მკურნალობის მეთოდებსაც შევეხოთ და ნიუ ჰოსპიტალში რა სთავაზობს ამ კუთხით? რა იცვლება დროსთან ერთად თანამედროვე მიდგომები ამ კუთხით? დროსთან ერთად ძალიან იცვლება ქირურგიული ჩარევის პრინციპები. როგორც მოგეხსენებათ, რომ ჰემოროიდული ოპერაცია, ჰემოროიდექტომია ითვლებოდა ერთ-ერთი ძალიან მტკივნეული პროცედურა ზოგადად ქირურგიაში და სწორნაწლავის ქირურგიაში. დროსთან ერთად რა თქმა უნდა იცვლება მიდგომები, ანუ ყოველთვის ვცდილობთ, რომ მცირე ინვაზიური ჩარევით გავაკეთოთ ეგ ყველაფერი, მაქსიმალური ეფექტურობით, მაგრამ მცირე ინვაზიური ჩარევით და რა თქმა უნდა ნიუ ჰოსპიტალის თანამედროვეობასთან ერთად იხვეწება და ჩვენთანაც შემოვიდა ეს ტექნოლოგიები და მიდგომები, რომლებიც არის საზღვარგარეთ. ეს რა პლუსია პაციენტს რას აძლევს, თქვათ, ვიცით, რომ რეაბილიტაციის პერიოდიც იყო ხანგრძლივი და არასასიამოვნო. მარტივი რეაბილიტაცია, ბევრად უფრო ნაკლები მტკივნეულობა, ტკივილის შკალით რო შევაფასოთ, სიტყვაზე კლასიკური ჰემოროიდექტომიის დროს თუ 10 თვალიანი ტკივილის იმიდან 11-12 და ძალიან მტკივნეული არის პაციენტისთვის, ეხა არის რომ აი 5 თვალიანი, 4 თვალიანი ტკივილის განახევრებულია თითქმის. რეაბილიტაციის პერიოდი, თუნდაც ჰოსპიტალიზაციის პერიოდი. რა თქმა უნდა, არსებობს манипуляციები, რომლებიც უნდა გაკეთდეს ნაადრევ სტადიაში, როდესაც არის პირველი, მეორე სტადია. აი არის ეგეთი აპარატი გვაქვს თანამედროვე შევიძინეთ, მაგალითად ჰალრარი, რაც პირდაპირად ქართულად რო ვთარგმნოთ, ეს არის ჰემოროიდული არტერიების ლიგირება, დეარტერიზაცია, ასე ვთქვათ, კვანძების, რაც შედეგს გვაძლევს ძალიან კარგს, კეთდება ახალდაწყებულ დაავადებაზე და პაციენტი ფაქტიურად ჰოსპიტალიზაციას არ ითვალისწინებს ეს პროცედურა იმავე დღეს ეწერება პაციენტის სახლში და ბევრს ნიშნავს იმავე დღეს სახლში წასვლა ასეთი ოპერაციის შემდეგ. რა თქმა უნდა, ფაქტიურად დღის სტაციონარის ანუ ამბულატორიული პროცედურა არის, რომლის მერეც ტკივილის სინდრომი ძალიან ნაკლებია. ეტაპებსაც რა არის ის ეტაპები, რასაც პაციენტი გადის ვიზიტიდან შემდეგ მკურნალობის პროცესში და ის რომ მიიღოს ის შედეგი, რაც მას უნდა გამოიფროს. პირველ რიგში ვიზიტი პროქტოლოგთან, რა თქმა უნდა, შემდგომ უკვე მისი მდგომარეობიდან და დაავადების სტადიურობიდან ან ესე ვთქვათ დიაგნოზიდან გამომდინარე ჩარევის მოცულობის დაგეგმვა. რა თქმა უნდა, ყოველთვის ყველა ექიმი ცდილობს, რომ პაციენტს შეუქმნას კომფორტი და მინიმალური ინვაზიით, როგორც ვთქვით, მაქსიმალური შედეგი მივიღოთ, ამიტომ ყოველთვის გეგმავთ აი თუნდაც ლაზერული აბლაცია, რომელიც დეარტერიზაციაზე ცოტა უფრო ფართომოცულობით ჩარევა არის, მაგრამ რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ნაკლები არის ვიდრე კლასიკური ჰემოროიდექტომია. თუნდაც ჰემოროიდექტომია, რომლებიც თანამედროვე ელექტრო და ულტრაბგერითი დანებით კეთდება და არ კეთდება კვანძების გამოყენებით, ეგეც მცირე ინვაზიური ჩარევად ითვლება, მაგრამ ეფექტი აქვს იგივენაირი, რაც კლასიკურ ჰემოროიდექტომიას ჰქონდა. კონსულტაციის შემდეგ ოპერაციული მკურნალობის ჩარევის დაგეგმვა, შემდგომ წინასაოპერაციო კვლევები, რომ გამოვრიცხოთ ქრონიკული ან თანხლები დაავადებები, რომ მინიმალიზაცია მოვახდინოთ ინტრაოპერაციული ან პოსტოპერაციული რისკების და შემდგომ რა თქმა უნდა რეაბილიტაციის პროცესი, რასაც პაციენტი და ექიმი ერთად
ხოდი უხეშად რო თქოს ეს რეაბილიტაციის პროცესის ჩათვლით აი მაინც მოკლედ რო გამოდის ხო პაციენტი კი ბატონო აი მაქსიმალური რა თქმა უნდა არსებობს პროქტოლოგიური დიაგნოზები და ჩარევები რომლებიც შედარებით უფრო დიდი მოცულობის არის და რეაბილიტაციის პროცესის რა თქმა უნდა მოცულობასთან შეფარდებითია მაგრამ კლასიკური ოპერაციული ჩარევების დროს რომელიც სტანდარტიზირებულია ესე ვთქვათ და შედარებით უფრო ხშირად და მარტივად კეთდება მეტ რეაბილიტაციის პროცესი არის სამკვირვამდე და ბოლოსკენ მივდივართ და რაზე არის დამოკიდებული ის რო შედეგი იყოს ის რაც პაციენტს უნდა ანუ ოპერაციის შემდეგ პაციენტზე რა არის დამოკიდებული ოპერაციის შემდეგ პაციენტზე დამოკიდებულია რომ შეასრულოს ის რჩევით რეკომენდაციები რასაც იძლევიან ექიმები ანუ ცოტა ურჩი პაციენტები არიან ხოლმე ხშირად არის ეგეთი პრეცედენტებიც და ამიტომ მე არ დგება ის შედეგი რაც თვითონ უნდათ. ამიტომ მაქსიმალურად უნდა ეცადოთ შეასრულოთ რეკომენდაციები რომლებსაც ექიმები გაძლევენ. და ალბათ მაქსიმალურად უნდა ეცადოთ რომ პრობლემის გამოჩენისთანავე ექიმთან მივიდეთ და როგორც აღნიშნეთ პრევენცია დაავადების უფრო მარტივია ვიდრე არსებული დაავადების კურნალობა. ძალიან დიდი მადლობა საჭირო და მნიშვნელოვანი რეკომენდაციებისთვის დაგემშვიდობებით